მოგესალმებით ყველას, ვინც გადაწყვეტეთ პირველ საათამდეც იყოთ ჩვენს არხზე. 1 ოქტომბერს მსოფლიო ხანდაზმულთა საერთაშორისო დღეს აღნიშნავს გადაცემა პირველამდეც, რა თქმა უნდა, აიხმიანება. თემას დღეს გავარკვევთ, რატომ არის საქართველოს მოწინავე ქვეყანა დაბერების სტატისტიკაში და როგორ ცხოვრობენ ხანდაზმულები მოხუცებულთა პანსიონატებში. ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. 1 ოქტომბერი ხანდაზმულთა საერთაშორისო დღეა. როგორ ცხოვრობენ პენსიონერები თავშესაფრებსა და პანსიონატებში? რატომ არის საქართველოს მოწინავე ქვეყანა ადრე დაბერების სტატისტიკაში და რა ფასი აქვს ღირსეულ სიბერეს? ნახეთ პირველამდე. ვინ არის ცხოველთა უფლება დამცველი, რომლის ინიციატივის შედეგად ცხოველთა წამება კანონით დასჯადი გახდა? გაიცანით ცხოველების სიყვარულით შეპყრობილი 17 წლის მოსწავლე რუბრიკაში ჩვენი 4 მეგობრები. როგორი შეიძლება იყოს ოპერის მიმდებარე ტერიტორია, თუ ტრანსპორტისთვის გზა მიწისქვეშ გავა. დედაქალაქის მთავარი გამზირის ცენტრი კი საზოგადოებრივ სივრცედ გარდაიქმნება. არქიტექტურული ლაბორატორია 3-ის ინოვაციური იდეა გადაცემაში პირველამდე. და რა თემას ხსნის სადისკუსიოდ ჩვენი გადაცემის Facebook გვერდზე გიორგი მონავარდისაშვილი გავიგებთ ახლა ერთად. მოგესალმებით ნინო, მივესალმები TV პირველის მაყურებელს. დღეს, როგორც უკვე ნინომ გითხრათ, ხანდაზმულთა საერთაშორისო დღე ყოფილა და გვინდა Facebook-ზე შევაგროვოთ თქვენი ფოტოები, თქვენს ბებია-ბაბუასთან ერთად სახალისო და საინტერესო კონტენტს ველოდებით, ესე იგი, ძალიან კარგი იქნება თუ გამოგვიგზავნეთ და ეთერშიც გამოვაჩვენთ საუკეთესოებს. შემოგიერთებით ცოტა ხანში. მანამდე მოდის სფეროს ყველაზე მნიშვნელოვან ადამიანებს შორის თბილისის Mercedes-Benz მოდის კვირეულის დამფუძნებელი ქართველი დიზაინერი სოფო ჭყონია მოხდა. გამოცემა The Business of Fashion მოდის საერთაშორისო ინდუსტრიაში 500 ყველაზე გავლენიან ადამიანს ყოველწლიურად ასახელებს. სოფო უკვე მესამე ქართველია, ვინც ამ სიაში მოხდა. მოდური ინდუსტრიის გავლენიან პიროვნებებს შორის 2016 წელს დემნა და გურამ გვასალიებიც დასახელდნენ. ამ ერთი ქალბატონის ძალისხმევამ თბილისის Mercedes-Benz-ის მოდის კვირეული საერთაშორისო მოდური პრესისა და ბაიერებისთვის განსაკუთრებულად მიმზიდველ ადგილად აქცია. კითხულობთ Business of Fashion-ის ვებგვერდზე. Mercedes-ის მოდური კვირეული სოფო ჭყონიამ 2014 წელს დაარსა. მის ფარგლებში უკვე წლებია საქართველოში მსოფლიო მოდის გამოცემების რედაქტორები და მოდის მიმდევრები ჩამოდიან. ღონისძიებამ არაერთი ქართველი დიზაინერისა თუ მოდელის აღმოჩენასა და განვითარებას შეუწყო ხელი. პროექტი ქართული მრავალხმიანობა საქართველოს სტუმრები ფოლკლორის ცენტრის ბაღში ანსამბლ ერისიონის კონცერტი დაიხურა. ერთსაათიანი პროგრამის ფარგლებში ერისიონმა საეკლესიო საგალობლების სარიტუალო საწესჩვეულებო და შრომის პროცესის გამომხატველი სიმღერები შეასრულა. პროექტი ქართული მრავალხმიანობა საქართველოს სტუმრები კამპანიის გაატარე ზაფხული საქართველოსის ფარგლებში 15 ივლისს დაიწყო და მასში 15-მდე ინდივიდუალურმა საოჯახო თუ თბილისურმა ანსამბლმა მიიღო მონაწილეობა. ეს არის ერთი კიდევ დიდი საშუალება იმისა, რომ ჩვენი განძი, ჩვენი მრავალხმიანობას, რასაც ქართული ხალხური სიმღერა ქვია, კიდევ ერთხელ მივაწოდოთ ჩვენს უცხოელ მაყურებელსაც, შინაურსაც, გარეულსაც და კიდევ ერთხელ ყველამ შეიგრძნოს, რა სიმდიდრე გვაქვს და რისი პატრონები ვართ და რომ ამას მოვლა და პატრონობა ჭირდება ნამდვილად. ძალიან დიდი სიხარულია ჩემთვის, მაგალითად ჩვენთვის, ჩვენ ხვდებით იქ სადაც დგევართ, იქ სადაც შესაძლოს უჭირს. და ეს არის სიმღერა და ცეკვა, რომელსაც
უანალოგოს უწოდებენ სპეციალისტები მთელ მსოფლიოში. მიზანი იყო ის, რომ ჩვენ ტურისტებისთვის იმ პერიოდში, როდესაც თქვათ რაღაც აკრძალვები მოხდა სხვადასხვა ჩვენი მეზობელი ქვეყნისგან, ჩვენმა ანსამბლებმა გადაწყვიტა, რომ გვერდში დაუდგეს ჩვენ ქვეყანას და იმ ტურისტებისთვის, რომლებიც იმ პერიოდში საქართველოში მოგზაურობდნენ, ყოფილიყო ხელმისაწვდომი ყოველი კვირის ერთი დღე, ორშაბათი ყოფილიყო უფასო კონცერტი როგორც ტურისტებისთვის, ასევე ჩვენი მსმენელებისთვის და გაამართლა ძალიან. საქართველოს ახალგაზრდული ბიზნეს თასი 2019-ის გამარჯვებულები დააჯილდოვეს ვაკის პარკის მედიათეკაში. საუკეთესო შედეგების მქონე მონაწილეებს ფულადი პრემიები გადაეცათ. კონკურსი საქართველოში ლიეტუვას რესპუბლიკის საელჩოს ორგანიზებით ჩატარდა, რომლის მიზანი ახალგაზრდებში ბიზნესის მართვის უნარების აღმოჩენა და გაძლიერებაა. შეჯიბრის პირველი ეტაპი ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა და მასში 25-დან 35 წლამდე ასაკის 200-მდე მსურველი იყო ჩართული. მონაწილეობა კონკურსანტებს შეძლოთ როგორც ინდივიდუალურად, ასევე ორი ადამიანისგან დაკომპლექტებული გუნდების ფორმატში. კონკურსი ეფუძნებოდა ვირტუალურ ონლაინ ბიზნეს გარემოს, სადაც მონაწილეები კომპანიას ვირტუალურ ბიზნეს სიმულატორში მართავდნენ. მიზანი კი ბიზნესის წარმატებულად წარმართვა და სხვა გუნდებზე მეტი ფინანსური მოგების მოპოვება გახდათ. ამ სიმულაციამ ჩვენ ძალიან ბევრი რამ გვასწავლა და ძალიან კარგი არის თუ ხშირად ჩატარდება, რადგან რეალობაში დაშვებული შეცდომა შეიძლება ვერ გამოსწორდეს, მაგრამ სიმულაციაში დაშვებული შეცდომა შეიძლება გამოასწორო, ისწავლო რაც მთავარია და შემდგომ უკვე რეალობაში აღარ შეგეშალოს. პროექტის ფარგლებში ჩვენ შეგვეძლო გაგვეხსნა სხვადასხვა მაღაზია, ან ოფისი და შემდგომ უკვე სხვა სერვის სექტორები. ამისთვის მოგცეს ჩვენ ვირტუალური 10 მილიონი. ყველაზე მეტ მოგებაზე ვინც გამოვიდა და ვინც ყველაზე დიდ აქტივებს დაისაკუთრებდა, ის იქნებოდა გამარჯვებული. საკმაოდ ბევრი ალბათ სამომავლო წარმატებული ადამიანი გავიცანი აქ, საკმაოდ მეგობრულები. ყოველთვის სტუდენტების მიმართულებით გვაქვს პროგრამები, ტრეინინგები და ამჯერად უფრო მასშტაბურად გადავწყვეტეთ, რომ ეს ღონისძიება ჩაგვეტარებინა. მოველით, რომ ის ხალხი, ვინც იყო ჩართული დღეს ამ საინტერესო თამაშში, გააგრძელებს ჩვენთან ინტერაქციას და კიდევ ბევრი საინტერესო პროგრამა გვაქვს ჩვენ ახალგაზრდებისთვის. ეს ინოვაციური პროექტია, რომლის ფარგლებში კომპიუტერული სიმულაცია და თამაშის პრინციპი განათლების პროცესში დავნერგეთ. საქართველოს მშვენიერი ქვეყანაა ახალგაზრდა და ნიჭიერი ადამიანებით. იმედი გვაქვს ჩვენი მხარდაჭერით განხორციელებული პროექტი მათ დაეხმარება გახდნენ წარმატებული მეწარმეები. 79 წლის ბალერინა სიუზენ პოლი პუანტებზე დღესაც სიამოვნებით ცეკვავს. ის ტეხასში, დალასში ცხოვრობს და სამეფო ბალეტის აკადემიაში ცეკვავს პატარა გოგონებს ასწავლის. გარდა ამისა, ადგილობრივ ღონისძიებებშიც აქტიურად მონაწილეობს და თავშესაფრებში მოხუცებისა და შეუძლებლობმყოფი ადამიანებისთვის უფასოდ ცეკვავს. სურს, რომ სხვებისთვის მაგალითი და სტიმული გავხდე და დავანახო ადამიანებს, რომ ცეკვას საზღვრები არ აქვს, ამბობს მოცეკვავე. სიუზენ პოლი ლონდონიდან გახლავთ. ბალეტის ცეკვა 7 წლისამ დაიწყო, მისი პირველი სასცენო დებიუტი 10 წლის ასაკში შედგა და წლების განმავლობაში მსოფლიოს სხვადასხვა სცენებზე არაერთ საბალეტო დადგმაში მიუღია მონაწილეობა. თუმცა საკუთარი ტექნიკის გაუმჯობესებაზე დღემდე მუშაობს. კვირაში 6 დღის განმავლობაში ცეკვავს, ჯანმრთელობის პრობლემები არ აწუხებს და მხოლოდ ვიტამინებს და მინერალებს იღებს. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე წლის წინ მხარი მოიტეხა, ტრავმიდან 1 კვირის შემდეგ ისევ დაუბრუნდა საყვარელ პროფესიას. ბალეტი ყველაფერს ეხმარება, როცა თავს ცუდად გრძნობ საბალეტო კლასში მიდიხარ და ყველაფერი უკეთესად მიმდინარეობს, ამბობს სიუზანი. ამერიკული როკ ბენდის One Republic-ის სოლისტმა ცნობილ ვარსკვლავებთან, ბიონსესთან, ადელთან და Coldplay-სთან, სოლისტ კრის მარტინთან კოლაბორაცია დაანონსა. სიახლე მედიას ჯგუფის ვოკალისტმა რაიან ტედერმა თავად გაუზიარა. მუშაობთ ერთ სიმღერაზე, რომელშიც ბიონსე და ადელი მონაწილეობენ. ფორტეპიანოს სოლოს კი კრის მარტინი შეასრულებს. უფრო მეტ დეტალს ჯერჯერობით არ გავამხელ, განაცხადა მუსიკოსმა. პოპულარული არტისტების შესრულებით ერთობლივი კომპოზიცია One Republic-ის ახალ ალბომში სახელწოდებით Human Sheva, რომლის გამოშვება წლის ბოლომდეა დაგეგმილი. არტისტებთან ჩაწერილი ერთობლივი სიმღერა კი შეიძლება ალბომის გამოცემამდეც გავრცელდეს.
One Republic-ი კოლორადოში 2002 წელს ჩამოყალიბდა, ჯგუფს განსაკუთრებული წარმატება რიგით მეოთხე სტუდიურმა ალბომმა Oh My Mind მოუტანა, რომელიც 2016 წელს Billboard-ის ჩარტის მესამე პოზიციაზე მოხვდა. აღსანიშნავია, რომ ბენდის სიმღერაზე Counting Stars გადაღებულმა კლიპმა YouTube-ზე 2.5 მილიარდზე მეტი ნახვა დააგროვა უკვე. და ნახოთ გიორგი რას თავაზობს ამ დროისთვის თქვენთვის ყურადსაღებს. პირველი ამბით ვეხმიანებით ხანდაზმულთა საერთაშორისო დღეს და ერთ ძალიან საყვარელ ვიდეოს შემოგთავაზებთ 71 წლის ქალბატონზე, რომელმაც აიხდინა ოცნება და თავის საყვარელ სპორტში მიაღწია პატარა წარმატებას. ვიდეო ეთერში. განსაკუთრებით საყვარელი არის ეს აღნიშვნა, როგორც აღნიშნა თავისი გოლი დამსახურებული ბურთი. როგორც იქნა იპოვა კაცი, ვინც ხელში აიყვანა. ისე გახსოვს ერთი კვირის წინ რო გავრცელდა 91 წლის კასპელი ქალი რო პარიზში ჩაიყვანეს და ოცნება აუხსრუდეს. ой, არ ვიცი. შემდეგზე მაშინ მაგ ვიდეოს შემოგთავაზებთ, მეგონა ყველა მიცოდა ეგ ვიდეო, ძალიან საყვარელი ვიდეო არის. დაგიგვიან და დროზე შემოგეთავაზებთ. შეიძლება ყველამ ნახავ, უბრალოდ მე გამოვხდი. მაინც მეორე ამბავი ეხება Facebook-ის ახალ პროექტს Horizon, Facebook Horizon ქვია. თუ აქამდე ვიღაცები განიცდიდნენ, რომ ეს სოციალური ქსელები ერთმანეთთან უფრო მეტად გვაშორებს, ვიდრე გვაახლოვდნენ, მათთვის მაგ უარესი ამბავი. Facebook-ი მუშაობს ვირტუალური სივრცის შექმნაზე, რომელიც Oculus-ი ვირტუალური რეალობის ეს headset-ის მოწყობილობის გამოყენებით აქტიურად ყველა თქვენს მეგობართან ეს ვირტუალურ ერთად ყოფნას შემოგთავაზებთ. ვიდეოში თქვენ ხედავთ დემონსტრაციას, როგორ დაახლოებით რაზე არის საუბარი. ესე იგი ვირტუალური რეალობის მოწყობილობა არის, რომელიც აქამდე უკვე დიდი ხანია არსებობს, მას Oculus-ი ქვია ამ კომპანიას და ის 2015 წლიდან Facebook-ის მფლობელობაში არის. და ეხლა ანუ ამ წუთას ეს Horizon-ი ახალი იმითი არის, რომ ფაქტიურად რაღაც სოციალურ ქსელად იქცა, ან თქვენ როგორც კი გაიკეთებთ ამ მოწყობილობას და სისტემაში ჩაერთვებით, აღმოჩნდებით სიმულაციურ სამყაროში, სადაც ყველა იგივე სისტემაში ჩართულ ადამიანთან გექნებათ ინტერაქციის საშუალება და აი ესე რაღაც ავატარებით, უფეხებო ავატარებით, არ ვიცი, ფეხები რატო არ აქვთ ამ ავატარებს ვერ გავიგეთ. თუმცა ხო აი რაღაც ესეთი ამბავი არის. ზე აწეულები არიან. ხო. შეგახსენებთ, რომ ეს თანამედროვე პოპ სამყაროში ეს მატრიცა და კიდევ ბევრი ასეთი პოპულარული ისინი არსებობს, რა ქვია, კონტენტი, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი მოკლედ მიიჩნევს, რომ ჩვენ უკვე ვცხოვრობთ სიმულაციურ სამყაროში, მაგალითად ელონ მასკი არის, რომელსაც ისე ძალიან მაგრა ჯერა, რომ ჩვენ ვცხოვრობთ სიმულაციაში და პროგრამაში. საინტერესო არის. ხო, ნუ ყველას მაგრწმენით გაუმარჯოს. ამ ჭრაში მოვჩი მე ჩემს ვებამბებს, დაგიბრუნდებით დაახლოებით 20 წუთში შემდეგი საინტერესო სიახლე. კარგი, მოდი ერთად ნახოთ, ვინ არის ცხოველთა უფლებადამცველი, რომლის ინიციატივის შედეგად ცხოველთა წამება კანონი დასჯადი გახდა. თენგო ენდელაძე ადიგენის რაიონში სოფელ ხევაშენში ლაბრადორთან და მის ლეკვებთან ერთად ცხოვრობს. გაიცანით ცხოველების სიყვარულით შეპყრობილი 17 წლის მოსწავლე რუბრიკაში ჩვენი 4 ხა მეგობრები. მე დავარქვი ემილი, თორე ისე ჯერი ქვია. ნუ მეგობარმა მომიყვანა ქუჩიდან აყვალი ძაღლია. ნუ როგორც ეგოა ის არის. სუფთა სისხლის მე პატრონი გამოვსა, მაგრამ დარგვიტოვა ეს ძაღლი ჩვენ მოვლის გამო. თვითონ ვერული და საკმაოდ და ახლა ემით არის მონათლული და რავი ჩვენი ოჯახის წევრია სრულუფლებიანი.
ადამიანებთან მიხსოვოთ თქვენს რო შემოხვედით, აგრესია არ გამოვხატია. ძალიან მშვიდი ძაღლია, თვილი. ღამე ჩემთან არის თითქმის ოთახში, ჩემ გვერდით. ლეკვები დაახლოებით 1 თვეა, ცოტა მეტი რაც შეეძინა, თავიდან 6 თუ 7, შემდეგ რაღაც მიზეზების გამო გარდაიცვალნენ, მაგრამ 5 დარჩა. ჩემთვის ახალ ცხოვრების ნაწილია ეს ძაღლი, იმიტომ რომ სკოლიდან რომ მოდივარ, ერთ თუ არ დამხვდა, ისე არ შემიძლია, ძაღლი რო არ დამხვდეს, არ შემიძლია და ამიტომ სულ რაც დავებადე, მის ფერი ძაღლი მიყავს. ხშირად ხდებოდა ისეთი შეურაცხყოფელი ვიდეოები ცხოველების მიმართ, ანუ როგორ აწამებდნენ, როგორ სჯიდნენ ამ ცხოველებს, ჯერ იმიტომ რომ ვერ აკეთებდნენ რაღაც ილეთს, რომელიც არც კი უნდა გააკეთოს ცხოველებმა მგონი. ამის გამო გადავწყვეტე, რომ ჩემი წვლილი შემეტანა ამ საქმეში და იმ ხალხის ხმა გადმომეცა ამ მანიფესტით, რომელიც ვერ ახერხებდა ამის გაკეთებას. იმიტომ რომ 10,000-მდე ადამიანმა თავის ხმა დააფუჭდირა. არ და იდეაში ვერ ვხედავთ იმ 10,000 ხმას ამ მანიფესტის გარეთ, ხო? ეს მანიფესტი იყო ამისთვის შექმნილი. პირველ რიგში რასაც მშობელი არ ასწავლის ბავშვს, იმას თვითონ ვერ მოიფიქრებს ალბათ ბავშვი და და კიდე ის, რომ უფროსი ადამიანებიც აწამებენ. ქუჩაში რო გაივლის ახლა ბავშვი და რო ხედავს, რომ მასზე უფროსი აწამებს ძაღლს, ვერ მიბაძავს იმას ყველა ვარიანტში. აქციაზე როდესაც ვიდექით, ცირკში რუსეთიდან იყო ნიკულინის თეატრი ჩამოსული და ცირკი უბრალოდ და ძალიან ბევრი ბავშვი მიყავდათ იმ თეატრში. ამით ძალადობას სწავლობენ ბავშვები და აი ეს ბავშვები იქნებიან კიდევ ვინც ძაღლს აწამებს ან ნებისმიერ ცხოველს ქუჩაში. მიტო შეიქმნა ეს პეტიციაც, რომ წეღან ვახსენე, რომ ჩემნაირები, თითქმის ჩემნაირები ვერ მიდის ქალაქში მაგალითად იმ აქციაზე. 10,000 ადამიანი იყო ხელმომწერი, მაგრამ აქციაზე სადღაც 400-დან 500 ადამიანამდე იდგა მარტო. ზოგი ვერ ახერხებს და ისე ონლაინ უნდა რომ თავისი გულის ტკივილი ასე გადმიცეს. ახალოდით რამდენიმე წუთით გავიდეთ რეკლამაზე, ვიდრე ძველი გაზეთები გავყვებით და ვიმოგზაურებთ ძველ დროში. გავარკვევთ არაერთ საინტერესოს თბილისზე და საქართველოს სხვა ქალაქებზე, განსაკუთრებით კი თბილისი ბათუმის მატარებელზე, რომელიც 1900 წელს თურმე სწრაფი მარშრუტით დაიწყო მოძრაობა. რა დროს იგებდნენ მაშინ და ზოგადად რა დრო იხარჯებოდა თბილისიდან ბათუმამდე მატარებელში მგზავრებს. მოდით გავარკვევთ რამდენიმე წუთში ჩვენს არხზე. და სანამ დღის მთავარ თემებს დღის ამბები ზუსტად 12-ზე შეგვახსენებს, მინდა გავიგოთ გასული საუკუნის და საუკუნეების მიხედვით, რა ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში. ამის საშუალებას ჩვენ გვაძლევს ყოველდღე ეროვნული ბიბლიოთეკის ციფრული მატიანე. დღეისწორს 1922 წელს ყოველკვირეული გაზეთის ბახტრიონის რედაქცია აქვეყნებს ვრცელ სტატიას, სადაც საუბარია იმდროინდელ საქართველოში სახელოვნებო სექტორის დუხჭირ ფინანსურ მდგომარეობაზე. ამიტომ ახალი ინიციატივით გამოდიან და ნახეთ რას წერენ გაზეთში. 1922 წელს დაუყოვნებლივ უნდა შეიქმნას ხელოვნების ფონდი, ამისთვის უნდა დაწესდეს განსაკუთრებული გადასახადი, როგორც ეს იყო წინათაც თეატრებზე, კინოებზე და ყველა ისეთ დაწესებულებაზე. ეს ფონდი კი გადადებულ იქნეს მარტო ხელოვნებისთვის, რათა აზრი კონდეს მის არსებობას. გეგმის თანახმად აღნიშნულ ფონდს უნდა მოეცვა ყველა სახელოვნებო სფერო, ხელი შეეწყო არტისტებისთვის და ასევე საგანმანათლებლო მიმართულებით გამომცემლობებისთვისაც. 1900 წელს სარკინიგზო მიმოსვლაში სიახლე გამოჩნდა. თბილისი ბათუმის მარშრუტს დაემატა სწრაფი მატარებელი, რომელმაც ორ ქალაქ შორის მგზავრობის ხანგრძლივობა საგრძნობლად შეამცირა. გაზეთი ცნობის ფურცელი მკითხველს სარკინიგზო მიმოსვლის განახლებულ ცხრილს თავაზობს, მე კი ამონარით სამცხრილიდან. სწრაფი მატარებელი თბილისიდან ბათუმში გადის დილის 11 საათსა და 19 წუთზე. ბათუმში ჩადის საღამოს 9 საათსა და 51 წუთზე. ჩვეულებრივი მატარებელი გადის საღამოს 7 საათსა და 59 წუთზე და ჩადის დილის 8 საათსა და 42 წუთზე. ამ განცხადებიდან ირკვევა, რომ
1900 წელს დედაქალაქიდან ბათუმამდე ჩვეულებრივი მატარებელი 12 საათსა და 45 წუთს ანდომებდა ჩასვლას. სწრაფმა მატარებელმა მგზავრები 10 საათსა და 20 წუთში გადაიყვანა. ანუ ახალი მატარებლით 2 საათსა და 20 წუთს ზოგავდნენ. ამ პერიოდისთვის სამგზავრო მატარებლების გარდა არსებობდა საფოსტო და ტვირთმზიდი მატარებლებიც. განსაკუთრებით საყურადღებო და უცნაურია საათების სიზუსტე ცხრილებში, ალბათ შეამჩნევდით, მატარებელი გადიოდა 7 საათსა და 59 წუთზე და არა 8 საათზე მაგალითად, ხო? მე-19 საუკუნის თბილისში მომრავლდა მაღაზიები, სადაც უცხოეთიდან შემოტანილი სუნამოები და თავის მოვლის სხვა საშუალებები იყიდებოდა. გაზეთ ივერიაში, მაშინ როცა ამ გაზეთს ილია ჭავჭავაძე და სერგეი მესხი რედაქტორობდნენ, 1896 წელს დაბეჭდილი სარეკლამო განცხადებიდან ვიგებთ, რომ ამ პერიოდში ერთ-ერთი გამორჩეული სუნამო იყო კელერი ზეტი. ნახოთ, როგორ რეკლამას უკეთებენ 123 წლის წინანდელ გერმანულ სუნამოს საქართველოში. როგორც ასო ზეტი ითვლება უკანასკნელ ასოთ მთელს ამბანში, საუბარია კლასიკურ ლათინურზე. ისე ეს დუხები უნდა ჩაითვალოს პარფიუმერიის უკანასკნელ საუკეთესო ნაწარმოებად. მიუხედავად იმისა, რომ მეტად ნაზია, ძალიან კარგად არის შეზავებული და რამდენიმე დღე და ღამე ვეღარ მოიცილებთ. იგულისხმება, რომ ნაჯერი პარფიუმი იყო და რას მის მდგრადობას იწვევდა. ხო, ვეღარ მოიცილებთ. კარგი არის თუ მოგეწონა, მაგრამ რო დაისხავდა თუ არ მოგეწონა და ვეღარ მოიცილებ ერთი რამდენიმე დღე, ეგ უკვე არ ვიცი, მაგის სიკარგე სად მიდის. გიორგი. პროდიუსერები ქონია სუნამო, რომელიც გაჩუქეს, გახსენი არ მოგეწონა. რას შვიდი მე? რავი, არ ვისხავ. ისედაც არ ვისხავ სუნამოს, ანუ ნებისმიერ სუნამო, რასაც არ უნდა მაჩუქონ, რავი, ამთავრებს სიცოცხლეს ვინმე ჩემ მეგობართან, ან ჩემთან სარკეზე დევს უსასრულოდ. არ ვიცი, რაც ეს არაბუნებრივი სუნი არ მიყვარს. არ ვიცი. ხო, მაგრამ ხშირად ბუნებრივი კომპონენტებისგან შედგება, რა უცნაური ბიჭი ხარ. მოკლედ ეს პირველი ამბავი შეეხება ერთ-ერთ ყველაზე გრანდიოზულ პროექტს, რაც კოსმოსში მოგზაურობისთვის არის მიმდინარეობაში. ეს არის Starship-ი, ეგრეთ წოდებული Starship-ი, რომელზეც ელონ მასკი მუშაობს. გუშინ მოხდა ამ პროექტის კიდევ ერთი პრეზენტაცია და ელონ მასკმა თქვა, რომ ეს ხომალდი და ამ ხომალდს მოგიყვებით, უკვე სადღაც 2 თვეში პირველ სატესტო ფრენას შეასრულებს და 2023 წლისთვის, მისი თქმით, უკვე მთვარის გარშემოც უკვე შეიძლება გაფრენა. შეგახსენებთ, ან მოგიყვებით, Starship-ი არის ელონ მასკის ან SpaceX-ის ერთი ყველაზე ახლა ამდროინდელი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც სამომავლოდ უნდა შეასრულოს პლანეტათა შორისი ფრენები. შეგახსენებთ, რომ ელონ მასკის რაღაც ცხოვრებისეული მისია თუ მიზანი არის, რომ ადამიანები გახადოს პლანეტათა შორისი ცივილიზაცია. ამას ის იმთხსნის, რომ ძალიან ახლო არის განკითხვის დღე და აუცილებლად თუ გვინდა რომ რაღაც მომავალი გქონდეს როგორც ცივილიზაციას, უნდა გავასწროთ პლანეტას, რომელზეც უკვე ძალიან სერიოზულად არის დაცაფული სიტუაცია და აპოკალიფსის შანსები არის ძალიან დიდი. ეს რაკეტა არის შედარებით მომცრო ზომის, 50 მეტრი არის სულ. გამშვები რაკეტის გარდა და არის ძალიან ლამაზი. ელონ მასკი თვითონ ძალიან ხშირად აბახობს ხოლმე აი ესთეტიური მაჩვენებლებით თავის რაკეტებში. შეგახსენებთ, რომ SpaceX-ი არის პირველი კომერციული მოგებაზე ორიენტირებული კოსმოსური კომპანია. და მეორე ამბავი, პროდიუსერები ხშირად მეუბნევიან ხოლმე, რომ გაუშვი ხოლმე რაღაც საყვარელ ცხოველებზეო ამბებიო და ეს ამბავი არ ვიცი რამდენად საყვარელი, მაგრამ ცხოველს მოიცავს ნამდვილად 8 ფეხას ძილის ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ. შეგახსენებთ, რომ 8 ფეხა არის შენი ღვბვის და ფერის შეცვლის როკსტარი ცხოველი, ანუ მაგალითად იმასთან კამელეონთან შედარებით, ის რაც სულ რაც 2 წამს ანდომებს, რომ აბსოლუტურად შეიცვალოს მთლიანი ფაქტურა და ფერი. და საინტერესო ამ ვიდეოში ის არის, რომ
ეს ნარატორი ჩვენს ვიდეოში არჩევს, თუმცა ორიგინალ ვიდეოში ისმოდა ნარატორის ხმა, რომელიც ყვება რა ესიზმრება რვაფეხას აი ამ ფერების ცვლილებების მიხედვით და იწება რომ აი ეს რვაფეხას ესიზმრება რაც კრაბი დაინახაო, მივიდა მოსანადირებლადო, მე რაღაც მომენტში შეიცვალა ფერი და ესეთი კამუფლაჟური ფერი მიიღო, იმიტომ რომ უკვე ეს სიზმარში ყავს მოტაცებული, ასე ვთქვათ, ეს კრაბი და უფრთხის სხვა იმებს, რა ქვია, მტაცებლებს, რომ თავისთვის წყნარად შეჭამოს ეს კრაბიო. ანუ ძალიან ადვილად იშიფრება მოკლედ რვაფეხას რა ესიზმრება, რაღაც ადამიანებსაც გვაქვს ხოლმე ეგეთი ხუმრობა თუ რაღაც ეგეთი სიტუაციები, რომ რისი დამალაც ძალიან გვინდა ხოლმე სიზმარში შეიძლება რაღაც წამოხსდეს ან მოუბოდოთ და ასე შემდეგ და ანუ რვაფეხა ამ საიდუმლოების დამალვაში ძალიან სუსტი ცხოველი აღმოჩნდა როგორც ჩანს. ამ შემთხვევაში ხო თავარი არის რომ ცოლმა ვერ გაიგოს. ხო, ანუ აი რვაფეხას სოლი გაიგებს ყველაფერს, როცა ეცინება დარწმუნებული ვარ. კი. ანუ სხვა შორის ძალიან ერთ-ერთი ყველაზე ჭკვიანი ცხოველი არის, რაც ყავს და ყველაზე მეტად რვაფეხაზე ფიქრობენ, რომ რაღაც უცხო პლანეტიდან არის, იმიტომ რომ ძალიან განსხვავებული არის ყველაფერი დანარჩენისგან, რაც დედამიწაზე სულ გმულობს. ხო, მაგრამ ჭკუა მოეკითხება? ძალიან ჭკვიანი არის, სხვა შორის ძალიან ჭკვიანია და ნუ ამ თავის სხეულს აკონტროლებს ძალიან მაგრად, ძალიან მაგარი გონებრივი შესაძლებლობები აქვს და ხო ეს ფერებსაც ისე ოსტატურად იცვის, რომ სხვა მსგავსი ცხოველი არ არსებობს მსოფლიოში დედამიწაზე, რომელიც აი ეს. წყლის არა, მაგრამ ერთი ხმელეთის რვაფეხას კი ვისურვებდი გვერდით. რვა საქმეს ვაკეთებ. სვაგივრად. შეგახსენებთ ჩვენს Facebook-ის პოსტს, დღეს ხანდაზმულების საერთაშორისო დღე არის. უნდა გამოგვიგზავნოთ ან დაგვიკომენტაროთ საინტერესო და საყვარელი ფოტოები და ვიდეოები ბებია ბაბუებთან ერთად. ძალიან კარგი იქნება. სხვათა შორის ხო იცი რა არის მიხარია რომ ჩვენ გადაცემა მხოლოდ იმიტომ რომ დღეს არის ეს საერთაშორისო დღე მხოლოდ დღევანდელ დღეს არ ეხმიანება ამ პრობლემებს ჩვენ მანამდეც გქონდა არაერთხელ დისკუსია ამ თემაზე დღეს შევეცდებით დაგანახოთ ცხოვრება მოხუცებელთა პანსიონატში ჩვენი სპეციალური რეპორტაჟით შემოგვიერთდება ჩვენი კორესპონდენტი რომელიც ამ რეპორტაჟში გაგაცნობთ ადამიანს რომლისთვისაც ასაკი ნამდვილად ციფრები არ არის ის პანსიონატშიც კი აგრძელებს ერთგულად ემსახუროს თავის საყვარელ პროფესიას ჟურნალისტიკას რა ფორმით და როგორ ახერხებს ამას გავიგებთ რამდენიმე წუთში ჩვენ ასევე შემოგვიერთდება არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ვახანია რომელიც ყველას ერთად შეგვახსენებს რა პრობლემების წინაშე დგანან ხანდაზმულები ჩვენს ქვეყანაში ყველაზე მეტად რომელი რგოლი მოიკოჭლებს მათზე ზრუნვისა და მათი მოვლის საკითხებში ჩვენს ქვეყანაში ამ თემებს გავშლით რამდენიმე წუთში ახლა კი ზუსტად 12 საათი სრულდება რაც იმას ნიშნავს რომ ჩვენს არხზე დღის ამბებით ეთუნა ინწკირველი აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას ნინო კიდევ ერთხელ მოგესალმები ახალი ამბებით გიერთდებით პირდაპირ ეთერში სამართალდამცველებმა გამარჯვებული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი და ირაკლი ოქროაშვილის თანაპარტიელი გურამ ჩალაგაშვილი ადმინისტრაციული სამართალდარღვევის გამო დააკავეს ტელეკომპანია პირველის ინფორმაციით გამოძიება გურამ ჩალაგაშვილს 166 მუხლს წვრილმან ხულიგნობას ედავება ირაკლი ოქროაშვილის თანაპარტიელი 20 ივნისის დაკავებულების აქტიური მხარდამჭერი იყო გურამ ჩალაგაშვილი ამ დროისთვის საქალაქო სასამართლოშია გადაყვანილი და რატომ დააკავეს გურამ ჩალაგაშვილი თბილისის საქალაქო სასამართლოდან ლიკა ჯანყარაშვილი გვერდდება გამარჯვებული საქართველოს წევრი გურამ ჩალაგაშვილი არის დაკავებული ჩვენი ინფორმაციით ის საგამოძიებო უწყების სამართალდამცველების მიერ ადმინისტრაციული წესით იქნა დაკავებული და გამოძიება მიმდინარეობს წვრილმანი ხულიგნობის მიხვლით ასევე გეტყვით იმას რომ ჩვენი ინფორმაციით ის უკვე გადმოყვანილია საქალაქო სასამართლოში და მისი სასამართლო პროცესი მეოთხე დარბაზში ცოტა ხანში გაიმართება თუმცა ჯერჯერობით ჩვენთვის დრო ზუსტი არ არის ცნობილი აქვე გეტყვით იმას რომ გურამ ჩალაგაშვილი აქტიური მონაწილე
ნაწილი იყო 20 ივნისის მოვლენებზე აქციების, ასევე გამარჯვებული საქართველოს წევრი აქტიურად იყო ჩართული იმ პროტესტში და პროცესში, რომელიც მიმდინარეობდა ხელისუფლების მიმართ. აქვე შეგახსენებთ, რომ მისი პარტიის ლიდერი ირაკლი ოქრუაშვილი არის დაკავებული სწორედ 20 ივნისის მოვლენებზე, მას ბრალად ედება ჯგუფური ძალადობის ორგანიზება და მიუხედავად იმისა, რომ ოქრუაშვილის მხარე 9 მილიონის გირაოს სანაცვლოდ ითხოვდა მის გათავისუფლებას, სასამართლომ დაცვის მხარის ეს შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. გამარჯვებული საქართველო ფიქრობს, რომ ეს ყველაფერი არის პოლიტიკური დევნის კიდევ ერთი ნაწილი და გრძელდება სწორედ პოლიტიკური დევნა გამარჯვებული საქართველოს წევრებისა და ოპოზიციური პარტიების მიმართ, როგორც ისინი აფასებენ, ეს ყველაფერი უკავშირდება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის ოპოზიციური სპექტრის მოსუფთავებას. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გამარჯვებული საქართველოს წევრი გურამ ჩალაგაშვილი ადმინისტრაციული წესით არის დაკავებული, ის უკვე საქალაქო სასამართლოში იმყოფება, ჩვენ ბუნებრივია ვრჩებით ადგილზე და როგორც კი პროცესი დაიწყება, მოგაწვით დეტალურ ინფორმაციას თუ რა შედავება მას საგამოძიებო უწყება და აქვე გეტყვით იმას, რომ საგამოძიებო უწყება მას ედავება სავარაუდოდ სრულმა ხულიგნობას. საქალაქო სასამართლოდან ლიგა ჯანყარაშვილი გვერდთვებოდა. ირაკლი ოქრუაშვილის თანაპარტიელის დაკავებას გამოხმაურებები მოყვა, პოლიტიკურ წრეებში შეფასებებს რუსტენ დუმბაძე გაგვეცნობს. გურამ ჩალაგაშვილის დაკავებასთან დაკავშირებით ოპოზიციური პარტიები ამბობენ, რომ ეს არის ცალსახად პოლიტიკური ზეწოლა, რადგან მათი თქმით, გამომდინარე იქიდან, რომ მათი თქმით ირაკლი ოქრუაშვილის დაკავებას და მის წინააღმდეგ წარმართული სასამართლო პროცესი ოპოზიციის თქმით იყო უკანონო, ახლა მათი თქმით ხელისუფლება ცდილობს, რომ პოლიტიკურად გაანეიტრალოს მისი პარტიის წევრები და გაანეიტრალოს ისინი, ვისაც შეუძლია წინააღმდეგობის გაწევა ხელისუფლებისთვის წინასაარჩევნოდ და შესაბამისად ისინი გამორიცხავენ, რომ შესაძლოა აქ კონდეს დანაშაულის ადგილი. თუმცა მათი ბრალდებები დღეს ქართულმა ოცნებამ უარყო. ხელისუფლებაში ამბობენ, რომ ჯერჯერობით მიმდინარეობს გამოძიება და სწორედ გამოძიებამ უნდა აჩვენოს, იყო თუ არა და ჰქონდა თუ არა ადგილი რეალურად დანაშაულს, თუმცა ისინი ამბობენ, რომ პოლიტიკური ზეწოლა ოპონენტებზე არ მიმდინარეობს და აქვე აღნიშნავენ, რომ არც ოპოზიციური პარტიის წევრობა არის ნებისმიერი ადამიანისთვის იმუნიტეტი, რაც მას დაიცავს სასამართლოს და საგამოძიებო ორგანოსთან თანამშრომლობისგან. ეს არის ფაქტობრივად რუსეთის შეკვეთა, რომ წინასაარჩევნოდ ვისაც კი რაიმე ოდნა პოლიტიკური ძალა აქვს და წინააღმდეგობის გაწევა შეუძლია ივანიშვილის ხელისუფლებისადმი, რომ გამოიყენოს ყველა მეთოდი. ზოგი დააპატიმროს, აბსოლუტურად უდანაშაულო ზის ოქრუაშვილი. სამარცხვინოა, რომ მიტინგში მონაწილეობისათვის ადამიანი დღეს არის დაპატიმრებული და მისი პარტიის წინააღმდეგ მიდის ახლა დევნა, იმის გამო, რომ ივანიშვილი მათ განიხილავს როგორც მის საფრთხეს. ყველა მეთოდი ფაქტობრივად რეპრესიისა ამოქმედებულია და მისი მთავარი, ასე ვთქვათ, მიზანი არის საარჩევნოდ ყველა წინააღმდეგობის უკანონო გზით განეიტრალება. ხულიგნობა არ ყოფილა? არ ჩაუდენიათ რომელმანზე ხულიგნობა? ხო, აი ეს დავაზუსტოთ ჯერ. თუ ჩაიდინა, ბუნებრივია ახლა. მეც თქვენც რო ჩავიდინოთ, ალბათ რაღაც პასუხისმგებლობა უნდა დაგვეკისროს, არა? ნახოთ. ბატონო, აი რადგან საქმე ეხება ოპოზიციური პარტიის წევრს, ეს ოპოზიციური პარტია ეს იმუნიტეტია, ოპოზიციური პარტიის წევრი იმუნიტეტია, რომ მას უფლება აქვს ხულიგნობა ჩაიდინოს და რაღაც და ამიტომ ახან ოპოზიციური პარტია მეეჭვება. მე გამორიცხავ, იმიტომ რომ რა არც ვიცი გვარის და სახელი მე არაფერს მეუბნება. როგორც მოისმინეთ, განსხვავებული გამოხმაურებები მოჰყვა გურამ ჩალაგაშვილის დაკავებას პარლამენტში პოლიტიკურ ოპონენტებს შორის და გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ რამდენიმე თვის განმავლობაში ვხედავდით ოპოზიციონერი ლიდერების თუ დეპუტატების წინააღმდეგ წარმართულ სამართლებრივ პროცესს, სწორედ აქედან გამომდინარე, დღეს ოპოზიცია ფიქრობს, რომ ეს არის პოლიტიკური შეტევა წინასაარჩევნოდ და მათ წინააღმდეგ, ვისაც შეუძლია წინააღმდეგობა გაუწიოს ქართულ ოცნებას არჩევნების პერიოდში. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, როგორც მოისმინეს, ისინი პოლიტიკურ შეტევას გამორიცხავენ. მე გეტყვით, რომ გურამ ჩალაგაშვილი ოქრუაშვილის პარტიის წევრია და მისი დაკავება მას გამოძიება ედავება წვრილმან ხულიგნობას. გურამ ჩალაგაშვილის დაკავებაზე პოლიტიკური შეფასებები რუსტენ დუმბაძემ გაგვეცნო.
კრიმინალური ბიზნეს გარჩევა თბილისის ცენტრში განზრახ მკვლელობის მცდელობის და იარაღის უკანონო შენახვა შეძენა ტარების მუხლებით მიმდინარეობს გამოძიება ყიფშიძის ქუჩაზე მოხდარ სისხლიან დაპირისპირებაზე სამართალდამცველებს დანაშაულის ჩამდენი პირი ამ დრომდე დაკავებული არ ყავს ტელეკომპანია პირველის ინფორმაციით გამოძიება წარსულში ნასამართლებ ნატროშილს ეძებს ცნობილია რომ მოხდარი ერთ-ერთი დაჭრილის მეუღლის ბიზნეს საქმიანობას უკავშირდება დაჭრილი ორი მამაკაციდან ერთ-ერთის ჯანმრთელობის მდგომარეობა კვლავ მძიმეა და მკურნალობას რეანიმაციულ განყოფილებაში განაგრძობს შედარებით მსუბუქია მეორე დაშავებულის მდგომარეობა, რომელიც სამედიცინო დაწესებულებაში ტვინის შერყევის დიაგნოზით რჩება. მისი მდგომარეობა რჩება საყურადღებო. ამ ეტაპზე მისი სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. სიმძიმე შეესაბამება გადატანილ ოპერაციულ ჩარევას. ჯერჯერობით მართვის წუნთქვაზე კი ბატონო. მრავლობითი ჭრილობები აღენიშნება სხეულის სხვადასხვა არეში. ამ ეტაპზე მისი მდგომარეობა არის საყურადღებო, სტაბილური. რაიმე ტიპის ოპერაციული ჩარევა დაგეგმილი ამ ეტაპზე არ არის. პაციენტს ნევროლოგიური თვალსაზრისით აქვს ქალატვინის დახურული ტრავმა, თავის ტვინის შერყევა. რადიოლოგიური კვლევით, ანუ თავის ტვინის კომპიუტერული ტომოგრაფიით, რაიმე მწვავე კეროვანი პათოლოგია არ ვლინდება. რაც შეეხება დინამიკაში, ასევე ნევროლოგიური სტატუსის მხრივ, მას აღენიშნება დადებითი დინამიკა, ამჟამად ჩივილებს არ წარმოადგენს და ის დღეს მეორე ნახევარში გაიწერება კლინიკიდან. რაც შეეხება ჭრილობები, იქ ერთადერთი არის მრავლობითი ექსპორეაციები, თუმცა არის ერთი ჭრილობა მარცხენა კოჭტების უკანა ზედაპირზე, რომელიც გაკერილია, დამუშავებულია და ცეცხლსასროლია. კოჭტბირის მიდამოში, მარცხნივ. უბრუნდებით თბილისის საქალაქო სასამართლოს, სადაც გამარჯვებული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი ოქრუაშვილის თანაპარტიელი გურამ ჩალაგაშვილია გადაყვანილი. ლიკა ჯანყარაშვილი გვერდდება კვლავ თემით პირდაპირ ეთერში. როგორც უკვე იცით, გურამ ჩალაგაშვილი გამარჯვებული საქართველოს წევრი არის დაკავებული. ჩვენი ინფორმაციით ის ღამის 2 საათზე დააკავეს. ის ამ დროისთვის საქალაქო სასამართლოშია გადმოყვანილი და ძალიან მცირე დროში უკვე დაიწყება პროცესი. საგამოძიება უწყება მას ედავებას რულმან ხულიგნობას. ამ დროისთვის ჩვენთან ერთად იმყოფება გამარჯვებული საქართველოს წევრი კოტე კემულარია. გამარჯობა ბატონო კოტე. თუ გაქვთ ინფორმაცია, რა ვითარებაში მოხდა გურამ ჩალაგაშვილის დაკავება, რას ედავებიან მას და თქვენი შეხედულება როგორია ამ პროცესთან მიმართებაში? ის მეგობრის სახლიდან მოდიოდა, ხოლო დაახლოებით 2-დან 3 საათამდე ძღოლი იჯდა საჭესთან. ის გააჩერეს, რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, იყო რამდენიმე პოლიციის მანქანა. მიმართეს ძალიან უხეშად და შემდგომ გააფორმეს ეს ყველაფერი ისე, რომ იხულიგნა გურამ ჩალაგაშვილმა, რომელიც ის მეგონი თემა საქართველოს მას ეჭია ისეთი თანამდებობები საქართველოში, ბოლო CSKO-ს თავმჯდომარე იყო კაცი, არავითარი ხულიგანი და ძალიან გაწონასწორებული და სერიოზული პიროვნება, მაგრამ უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ მას უჭირავს აღმასრულებელი დინის თანამდებობა ჩვენს პარტიაში. ის არის პოლიტიკური ფიგურა, ლიდერი ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის და როცა მას აი ესე გამიზნულა და ამ ვითარებაში, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური დევნა. ეს არის ინტაშინების პოლიტიკის გავრცელება, ეს არის ნადირობა ოპოზიციურ ლიდერებს და სხვანაირად ამას ვერანაირად ვერ შევაფასებთ. ანუ ოქრუაშვილის შემდეგ თქვენ აღიქვამთ, რომ გურამ ჩალაგაშვილის დაკავებაც სწორედ პოლიტიკური დევნის გაგრძელებაა? ოქრუაშვილამდე იყო კობა კოშაძე, რომელიც სიხეჟის და რომელსაც იარაღი ჩაუდეს, რომელიც ახლობელია და ჩვენი პარტიის წევრი იყო და გარემოცვის წევრი იყო ირაკლი ოქრუაშვილის. ახლა გურამ ჩალაგაშვილი შენ არის ვინ იქნება ჩვენი პარტიიდან კიდევ, იმიტომ რომ ჩვენ უამრავი მხარდაჭერი ყავს, ძალიან აქტიურები მათ შორის, მაგრამ ამით ვერავის ვერ დააშინებენ. ამით მხოლოდ გვაძლიერებენ და ამით მხოლოდ იმას გვაზნობინებენ, რომ ჩვენ სწორი ნაბიჯებით მივდივართ. მადლობა, თქვენ უსმენდით კოტე კემულარიას გამარჯვებული საქართველოს წევრს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გამარჯვებული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი გურამ ჩალაგაშვილი არის ამ დროისთვის დაკავებული და მისი პარტია ამ ყველაფერს პოლიტიკურ დევნად აღიქვამს. საქალაქო სასამართლოდან ლიკა ჯანყარაშვილი გვერდებოდა. ამ და სხვა თემებზე ვრცლად პირველ საათზე მოგიყვებით, ახლა კი ეთერს ისევ ნინო არაზაშვილს უთმობთ.
პირველზე გადმოვალთ თქვენთან ისევე თუნა მადლობა. გამწვანება შადრევანი და საზოგადოებრივი სივრცე არქიტექტურულ ლაბორატორია ნომერ 3-ში მომუშავე არქიტექტორთა ჯგუფმა თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის მიმდებარე ტერიტორიის მოწყობის იდეა შეიმუშავა და ამ იდეის მიხედვით ეს ადგილი სრულიად განსხვავებულ იერსახეს შეიძენს, რომელიც ჯერ მხოლოდ სოციალურ ქსელში და მხოლოდ ფოტოებზე არსებობს. დეტალებით ნათია ხართიშვილის რეპორტაჟი შეგვიძლია ახლა გავიგოთ ერთად. სანამ ოპერისა და ბალეტის თეატრის მიმდებარე ტერიტორია ამჟამინდელ სახეს მიიღებდა, გასულ საუკუნეში არაერთი რეაბილიტაციის გეგმაში მოექცა. იყო ისეთი დროც, როდესაც აქ ართგადატვირთული მოძრაობა აწუხებდათ მოქალაქეებს და სასეირნოდაც შესაბამისი ტერიტორია ჰქონდათ. გადავწყვიტეთ მოვიღოთ ჩვენი აზრით საკმაოდ საინტერესო და ინოვაციური იდეის შესახებ, რომელიც სამანქანო გზის ნაცვლად მიზნად საზოგადოებრივი სივრცის მოწყობას ისახავს. არქიტექტურულ ლაბორატორია ნომერ 3-ში ოპერის წინ საზოგადოებრივი სივრცის მოწყობის იდეა 2 წლის წინ გაჩნდა. მისი მიხედვით რუსთაველის გამზირზე სამანქანო გზა რამდენიმე მეტრზე უნდა გადაიკეტოს და მის ნაცვლად საზოგადოებრივი სივრცე მოეწყოს. ტრანსპორტმა კი სპეციალურად მიწისქვეშ მოწყობილ გვირაბში უნდა გაიაროს. ჩვენი იდეის მიხედვით აი ეს მონაკვეთი ჭავჭავაძის ქუჩის ასახვევიდან ვიდრე ლაღიძის ქუჩის ასახვევამდე მოექცევა მიწისზედა საზოგადოებრივი სივრცის ფარგლებში და მის ქვეშ გაივლის გვირაბი. ის ნაკადები, რომელიც რუსთაველის პროსპექტს ერწყმის პერპენდიკულარული ქუჩებიდან დატოვებულია იმავე სქემით, როგორც დღეს არის პრინციპში. და ამიტომ არ ექნება დისკომფორტი იდეაში იმ ადამიანებს, ვინც იქ ცხოვრობს. არქიტექტორთა ჯგუფის მიერ შემუშავებული იდეის მიხედვით გვირაბი, რომელიც მიწის ქვეშ გაივლის, არაერთიანი ბეტონის ზედაპირით, არამედ გამჭვირვალე მინა ბლოკისგან და ბეტონის ტიხრებით გადაიფარება. შედეგად მისი ინტერიერი მზის სხივებით განათდება. ღამით კი მანქანების შუქი საფეხმავლო გზასაც ამოანათებს. შთაგონების წყარო ოპერის ფანჯრებია. ეს გვირაბი დახურული იქნება მინა ბლოკის შუქგამტარი ფილებით, რაც იმის საშუალებას იძლევა, რომ მზის შუქი დღის განმავლობაში ჩავიდეს მიწის ქვეშ, რახან ავტომობილში მжდომი ადამიანიც ადამიანია და საღამოს კი ავტომობილის ფარები გაანათებს უკვე თვითონ მოედნის ზედაპირს. ეს ორი სკვერი ფაქტიურად სრულიად ნომინალურად ასრულებს ახლა სკვერის ფუნქციას, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ადამიანს სარგებლობს მათი და ჩვენი იდეის ფარგლებში ეს გაერთიანდება რაღაც ერთიან საზოგადოებრივ სივრცეს. და რაც თავარია, ხედავთ რომ ოპერის ფასადის წინ არის ავტობუსების გაჩერება და აი ეს სატრანსპორტო ნაკადი და ეს ავტობუსები ფარავს აი ამ არაჩვეულებრივ შენობას და ერთი შეხედვით ჩანს რომ შეიძლება ეს სხვანაირად იყოს, თუმცა რა თქმა უნდა ამას სჭირდება კვლევა და დასაბუთება და იმ სატრანსპორტო სქემასთან შესაბამისობაში მოყვანა. სოციალურ ქსელში გავრცელებული ფოტოების შემფასებლები ჯერჯერობით მხოლოდ მოქალაქეები არიან. თუ ეს ხელს არ შეუშლის არც მანქანის მოძრაობას და პირიქით ხელს შეუწყობს სქეითსა და ველოსიპედისტთა მოძრაობას, მე მგონი კარგია. სიახლეც არის და პრაქტიკულადაც ალბათ უკეთესი იქნება. თუ იქნება მოწყობილი სათანადოდ. ფანტასტიკური იდეაა და ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში არის ასე რომ ცენტრალურ ესეთ ქუჩებში მანქანები არ დადიან და არის ფეხით მოსიარულეები ხირადად. თუ ახაც გაკეთდება ეს ფეხით მოსიარულეები და მანქანები არივლიან, გადასარევი იქნება. ბატონო, სკვერში, სკვერობია წავა ეს ოპერას არ ეკადრება. უკან უნდა იყოს როგორც ტაძარი, როგორც ეკლესია აჟიოტაჟის გარეშე. ოპერის წინ საზოგადოებრივი სივრცის მოწყობის იდეას ჯერჯერობით პროექტის სახე არ აქვს. მისი განხორციელებისთვის ის სპეციალისტების კვლევას და საინჟინრო დამუშავებას საჭიროებს. რეკლამის შემდეგ ჩვენ ხანდაზმულთა პრობლემებზე ვსაუბრობთ. ჩვენს ქვეყანაში რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში შემოგიერთდებით უკვე სტუმრებთან და სპეციალურ რეპორტაჟთან ერთად. პირდაპირ ეთერში ვრუნდებით. დღეს ხანდაზმულთა საერთაშორისო დღეა. სპეციალურად დღევანდელი დღისთვის ფონდმა თაობა ხანდაზმულთა სახლში რთველი მოაწყო. მოხუცებმა დაკრიფეს ყურძენი, ამოავლეს ჩურჩხელები და საყვარელ მელოდიებზე აცეკვდნენ კიდეც. ფონდი თაობა 1 ოქტომბერს 2006 წლიდან ყოველწლიურად პენსიონერებთან ერთად აღნიშნავს.
როგორც ცხოვრობენ პენსიონერები თავშესაფარსა და პანსიონატებში, რა გამოწვევების წინაშე დგანან მოხუცები და რა ფასი აქვს საქართველოში ღირსეულ სიბერეს. სტუდიაში გვერდება ჩვენი კორესპონდენტი მიხეილ ტალახაძე, რომელიც ეცდება ამ კითხვებს დღეს სპეციალური რეპორტაჟით უპასუხოს. მიხეილ, მოგესალმები. რა პრობლემებს წამოწევ დღეს შენს რეპორტაჟში? შუადღემშვიდობის ნინო, სანამ უშუალოდ ვისაუბრებთ იმის შესახებ თუ რას აკეთებს სახელმწიფო პენსიონერების მოთხოვნების უზრუნველსაყოფად, მინდა გაგაცნოთ ადამიანი, რომელსაც თბილისის ხანდაზმულთა პანსიონატმა ნამდვილად შეუქმნა ღირსეული სიბერე. ჩემი სიუჟეტის გმირია ყოფილი ჟურნალისტი მურმან ხაჭაპურიძე, რომელიც დღემდე თავის საქმიანობას წარმატებით აგრძელებს. ამ ქუჩის ბოლოს ორი მოხუცი ცხოვრობს მათი სახკარი მარტოობისგან დამსგავსებია სოროს და მე გრძელდება და ბოლოს ამ ლექსის ფინალია მარტო რომ დარჩება ცოლქმარი მოხუცებიდან ერთ-ერთი აი ეს არის ყველაზე დიდი უბედურება. მიუხედავად ასაკისა მარტოობა არ გამოუცდია. თბილისის მოხუცთა პანსიონატში მეუღლესთან ერთად ცხოვრობს და საყვარელ საქმეს, ჟურნალისტიკას ყოველდღიურად ერთგულად ემსახურება. აი მოვედით ჩვენ ამ რასაც ვშრომობთ. ეს ნომერი გახლავთ ამ წლის ივლისის ნომერი იხსნება ქალბატონ 79 წლის ჟურნალისტი მურმან ხაჭაპურიძე საკუთარ ნაშრომს სიამაყით გვიჩვენებს. ხელნაწერი კედლის გაზეთის სახელწოდებით ჭაღარა მის ცხოვრებაში 6 წლის წინ გაჩნდა და დღემდე არა მხოლოდ პანსიონატში, არამედ მთელ ქვეყანაში მიმდინარე მნიშვნელოვან მოვლენებს ობიექტურად აშუქებს. ჩემი მეუღლის ლექსები ამშვენებს აქედან იქიდან მოდით თქვენს შესახებ მოხუცებს მოუწოდებს რომ ერთმანეთს მოვეფეროთ და ესეთი ხანდახან ხშირად ისე შემომათენდება ბაბო აი 5 საათამდე მუშაობდი გატაცებით რომ ვერ გებულობ და 79 წლის კაცი ვარ. მისი დილა როგორც წესი საკუთარი სამუშაო სივრცის და საძინებლის აივნებზე თავისივე ხელით მოწყობილი ბაღის მოვლით იწყება. თუმცა არის შემთხვევები, როცა ხანდაზმულთა პანსიონატში ახალ დღეს განსხვავებული დასაწყისი აქვს. ექთანი დილის შემოვლაზე რომ შემოდის, პირველი ჩემი შეკითხვა არის რომ ხომ მშვიდობაა, როგორი მორიგეობა ქონდა. როდესაც სამწუხარო ამბავს მეტყვის, იმავე წუთში უკვე ვამზადებ ნარკვევს. და 40-ის ჩათვლით 40 დღე იქნება გაკრული. რა თქმა უნდა, ძალიან გულსატკენია ჩემთვის პირადად მძიმეა ძალიან. ახლოს რომ ვიცნობ გისაუბრია ზოგიერთთან ახლო ურთიერთობა რაღაცა და ამ დროს რომ გამოგაკლდება. პანსიონატში მცხოვრები ერთგული მეგობრების დაკარგვით გამოწვეულ ტკივილს ისევ და ისევ საყვარელი საქმიანობით ივიწყებს. როგორც ჭეშმარიტი ჟურნალისტი მურმან ხაჭაპურიძე, ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს აქტიურად ადევნებს თვალს და საკუთარ აზრს პანსიონატში მცხოვრებ სხვა ხანდაზმულებსაც უზიარებს. ჟურნალისტიკა საერთოდ ჩემი აზრით ერთი რამ არის რომ წინ უნდა უსწრებდეს ცხოვრებას. ადამიანები უნდა დააკვალიანოს მომავლისთვის, რა გზით იაროს. უნდა ვიყოთ სოლიდარული. არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში მედიაზე ზეწოლა. მედია უნდა იყოს დამოუკიდებელი, მაგრამ მედია უნდა იყოს ობიექტური. თბილისის ხანდაზმულთა პანსიონატში ყველა პირობა აქვს შექმნილი იმისათვის, რომ იცხოვროს ოჯახურ გარემოში და ამასთანავე მაქსიმალურად იყოს სოციალიზებული. განიცდის, რომ ბევრი ხანდაზმულისთვის არ არის ხელმისაწვდომი ისეთი ცხოვრება, რომელიც მისთვის ასე კომფორტულია. ძალიან განვიცდი, აი გარეთ პანსიონატის გარეთ ცხოვრები პენსიონერების მოხუცების მდგომარეობას. ძალიან განვიცდი.
ნინო, ჩემი რეპორტაჟის გმირი მურმან ხაჭაპურიძე, როგორც ნახეთ, წუხს იმ ადამიანების გამო, რომელთაც თბილისის ხანდაზმულთა პანსიონატის ბენეფიციარების მსგავსად არ გაუმართლათ. საჭიროებენ მომვლელი სკოლას, ცხოვრობენ ღიაცის ქვეშ, ან საერთოდაც არ აქვს საჭირო ფინანსური რესურსი იმისათვის, რომ დამოუკიდებლად შეიქმნან ღირსეული სიბერე. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის 2019 წლის მონაცემებით, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის 20% 60 წელს გადაცილებულია. მათგან სახელმწიფოს დაქვემდებარებაში არსებულ ხანდაზმულთა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა თავშესაფრებში საქსტატის 2018 წლის მონაცემებით მხოლოდ 328 ბენეფიციარი ცხოვრობს. უცნაურია ის სტატისტიკაც, რომლის მიხედვითაც თავშესაფრების დაფინანსება ყოველწლიურად იზრდება, თუმცა მცირდება ბენეფიციართა რაოდენობა. 2018 წელს 6 თავშესაფრის დასაფინანსებლად სახელმწიფომ 4 მილიონ ლარზე მეტი გამოყო. თუმცა თავშესაფრის მთხოვნელი მოხუცებისთვის სახელმწიფო საჭირო დახმარებას მაინც ვერ უზრუნველყოფს. როგორც თემაზე მუშაობისას გავარკვიეთ, ამ 6 პანსიონატში, რომლებიც სახელმწიფოს დაქვემდებარებაშია, საცხოვრებლად გადასვლის სურვილს საკმაოდ ბევრი ხანდაზმული გამოთქვამს, თუმცა მათი სურვილი ვერ კმაყოფილდება. მიზეზად ადგილების არასაკმარისი რაოდენობა სახელდება, არაოფიციალური ინფორმაციით ხანდაზმულის მოხუცთა თავშესაფარში მიღება ბიუროკრატიული ბარიერების გადალახვით და ხშირ შემთხვევაში სუბიექტური მიზეზებით ხდება. რაც შეეხება ხანდაზმულთა კერძო საცხოვრებელ დაწესებულებებს, თბილისში მათი რაოდენობა 10 საღემატება, ხოლო საფასური თვეში საშუალოდ 1000 ლარია. ამ თემას უკეთ ჩვენი სტუმარი გაშლის, რაც შეეხება იმას, თუ როგორ გრძნობენ თავს ხანდაზმულები საქართველოში, უზრუნველყოფს თუ არა სახელმწიფო მათ ღირსეულ სიბერეს. ჩვენ ამ კითხვებით მოქალაქეებს მივმართეთ და ახლა შეგვიძლია ერთად მოვისმინოთ მათი პასუხები. ჩვენი სახელმწიფო ძირითადად ღირსეული სიბერეს ვერ უზრუნველყოფს, ჩვენი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე რთულია ძალიან პირობები. ის პენსია, რაც დღეს მოხუცებს აქვთ, დამერწმუნებით, რომ ცხადია, არავის არ ყოფნის მხოლოდ წამლებში შეიძლება გეყოს. რაც შეეხება საპენსიო რეფორმას, ვფიქრობ, რომ ოდესღაც უნდა გარისკოს სახელმწიფომ და უნდა დავიწყოთ ამ საპენსიო სისტემის მშენებლობა, რომ თუნდაც ჩვენ როდესაც ვიქნებით საპენსიო ასაკში, გქონდეს ღირსეული სიბერე. საერთოდ არ უზრუნველყოფს, არა მარტო ღირსეულს, არამედ სიბერეს. სიბერის საკითხიც ეჭვს ქვეშ გას. აღწევს თუ არა სიბერის ასაკამდე ადამიანს. არა, ზოგადად არასაკმარისია რასაკვირველია ეს პენსია იმისთვის, რომ გაუძლოს ადამიანმა ცხოვრებას. სამწუხაროდ მე ვიტყოდი, რომ ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი ეს პრობლემა და საკმაოდ მტკივნეული პრობლემა არის, რადგანაც თუნდაც წლების განმავლობაში 200 ლარი პენსია ნამდვილად არ ყოფნის ადამიანს არაფერში. მით უფრო ვალუტის კურსის ცვლილების დროს და დაგროვებითი პენსია კიდევ სამომავლოდ რა იქნება, ცოტა ბუნდოვანია. თუ 20 ლარით პენსია მოიმატებს და წამლები 40 ლარით გაძვირდება შულო, ჩემთვის რასარგებელია. მე ვერ ყიდულობ წამლებს მაგალითად. მე ახლა რამდენი რეცეპტი მიდევს, რომელსაც ვერ ვიცენ. პედაგოგი ვარ. მაქვს გამოცდები ჩავაბარე, სკოლაში მუშაობას ვაგრძელებ. რა ვიცი, ერთად პენსია და ეს მე კმაყოფილი ვარ. არ არის საკმარისი, არანაირად. მიუხედავად ამისა, ყველა რაღაცა შრომობს და აწვალობს და რაღაცას აკეთებს. ვერ ხედავ ესე ვთქვათ რეფორმებს იქნება თუ წინსვლას იქნება, რომ ამ ადამიანებს თუნდაც მე სიბერეში ამ ტემპით რაიმე უკეთესი მომავალი გვექნება. და ჩემი ძმა მეხმარება, თორე რა თქმა უნდა არ ამყოფნის. ეს პენსია არის რაღაცა მიზერული, რომელიც წამალზეც და საჭმელზეც არ ყოფნის ადამიანს და არა თუ მთელი თვე. შეიძლება 2-3 დღე გეყოს ეგ ფული საერთოდ, რასაც სახელმწიფო პენსიას ეძახის. თუ სახელმწიფო წყობა არ შეიცვალა, რა თქმა უნდა, ისეთივე ცუდი სიბერე მექნება, როგორც დღევანდელ ასაკოვან ბებიაჩებს და ბაბუაჩებს და კიდე სხვებს. მე ყველა ხანდაზმულს ვუსურვებ ღირსეულ სიბერეს. ჩვენც დავბერდებით და ვიმედოვნებ, რომ საქართველო აღარ იქნება მოწინავე ქვეყანა დაბერების სტატისტიკაში. მადლობა მიშა, თემას ვაგრძელებთ. სტუდიაში გვერდდება საქართველოს
ზრუნვის პლატფორმის ხელმძღვანელი, ფონდ თაობის დირექტორი ბატონი უჩა ვახანია. მოგესალმებით ბატონო უჩა, მადლობა ჩვენ სტუდიაში სტუმრობისთვის და მონაწილეობისთვის. ჩვენ ახლა ვნახეთ სპეციალური რეპორტაჟი და ვნახეთ რას ფიქრობს ხალხი, ვთქვათ, ხო? ხანდაზმულების მოვლის, მათზე ზრუნვის შესახებ რას აკეთებს სახელმწიფო. თქვენთან მინდა საუბარი დავიწყოთ ასეთი საკითხით. აი ყველაზე მეტად სად უჭირს ამ შემთხვევაში ჩვენს ქვეყანას ხანდაზმულების მოვლის საკითხში? აი რომელი რგოლია ყველაზე სუსტი და პირველ რიგში როგორ ფიქრობთ რითი უნდა დაიწყოს? მოგესალმებით თქვენ და თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა რომ დაინტერესდით ამ თემით და პირველ რიგში სანამ კითხვაზე გიპასუხებ, ნება მომეცით საქართველოს ცხოვრებ ყველა ხანდაზმულს მიულოცო 1 ოქტომბერი, საერთაშორისო დღე, რომელიც სხვათა შორის ჩვენი ორგანიზაციის ინიციატივით დაინერგა საქართველოში 2006 წლიდან, როგორც სიუჟეტში იყო ნათქვამი. თქვენს კითხვას ცოტა უფრო შორიდან რო შევხედოთ, ასე გეტყოდით, რომ ჩვენ და განვითარებული სამყარო ერთმანეთისგან ბევრი რამით განსხვავდებით, მაგრამ მე ვთვლი, რომ ხანდაზმულების თემა ეს არის ერთ-ერთი კრიტიკული საკითხი, რომელთაც მე მგონი ყველაზე მეტად ჩამორჩით განვითარებულ მსოფლიოს. საქმე იმაშია, რომ ის ვთქვათ, ცხოვრების წესი, საზოგადოების ვთქვათ, რაღაც სტრუქტურა, რომელიც ჰქონდა, ის დაიშალა, ის ასეთი აღარ არის, ოჯახების სტრუქტურა შეიცვალა ღირებულებები და რაღაცნაირად ამაზე ადაპტაცია ვერ გავაკეთეთ დროულად. და ხანდაზმულები აღმოჩნდნენ გარიყული. აი, ნახეთ სიუჟეტიც როგორ არის, მოქალაქეებს ეკითხებით და ასეთი დანახვაა, რომ ჩვენ და ისინი ხანდაზმულები აღარ არიან საზოგადოების წევრები, არ arიან მათი ორგანული ნაწილი. ლაპარაკი არის 20%-ზე ადამიანების, თან ალბათ ყველაზე დამსახურებული. ჩვენი მოსახლეობის 20%. კი ბატონო. და მათგან 386-ია თუ არ მეშლება, 338 ბენეფიციარი ცხოვრობს მხოლოდ სახელმწიფო ხანდაზმულთა პანსიონატებში, ხო? ვთქვათ, იცით რა, ჩვენი დაკვირვებით ხა მედი აკვირდება, რომ იზრდება რაღაც თანხები თითქოს იმის მობილიზებისთვის, რომ ხანდაზმულებზე უკეთ იზრუნოს სახელმწიფო, მაგრამ ბენეფიციარების რაოდენობა ბოლო წლებში პრაქტიკულად არ შეცვლილა. პირიქით, მე რაღაცა სიმცირესაც ვატყობ. კი ბატონო, აი ბოლოს მარტის მონაცემი მაქვს ბოლო, როდესაც 72 ადამიანი ელოდებოდა ჩარიცხვას, რიგი იყო ასეთი რა. ნება მომეცით მე ცოტა სხვა მხრიდან შევხედო ამ საკითხს. ათეულობით ქვეყანაში ნანახი მაქვს, ევროპაში, ამერიკაში, აზიაში, ძალიან ბევრ ქვეყანაში უამრავი ასეთი დაწესებულება მაქვს ნანახი ხანდაზმულებზე ზრუნვის და გადაჭრით შემიძლია ვთქვა, რომ დაწესებულებებში ბედნიერება პრაქტიკულად არ არის. ბედნიერი ცხოვრება არის საკუთარ სახლში. ეს არის უპირველეს ყოვლისა, ესეთი პრიორიტეტი, რომ ადამიანი რაც შეიძლება დიდხანს შევინარჩუნოთ თავის საცხოვრებელ ადგილას. აი ვთქვათ, შარშანდელი ერთ-ერთი ფორუმი მახსენდება, როდესაც ჰოლანდია, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე ქვეყანაა ხანდაზმულებზე ზრუნვაში, საერთოდ მოვლის დარგში ეს უზარმაზარი ფონდი აქვს, ავებიზეტეს სპეციალური ამისთვის და რაღაც საოცრებებს ჩადიან, ფულს არ ითვლიან ამ დასახარჯად, ნამდვილად ძალიან გულუხვები არიან. მათ დაიწყეს ახალი პოლიტიკა, ეს boarding house, რასაც ქვია, პანსიონატი, ანუ როდესაც ადამიანს მოვლა არ ჭირდება, უბრალოდ ცხოვრობს დაწესებულებაში, ამეების დახურვისკენ წავიდა ტენდენცია, რაც შეიძლება მეტად სახლისკენ. ანუ მე მის თქმა მინდა, რომ თავშესაფრები არ შეიძლება იყოს საქართველოსთვის პრიორიტეტი, მით უმეტეს ჩვენი კულტურის გათვალისწინებით, სადაც დღეს ჯერ კიდევ გვაქვს სიტყვა ჩაბარება. გამიგეთ, აი რეკავენ ხოლმე ჩვენთან, მოხუცებს თქვენთან იბარებენ, არა ჩვენთან ბოთლებს იბარებენ, რას ქვია მოხუცებს იბარებენ, ღმერთო ჩემო, ეს არის წარმოუდგენელი შეურაცხყოფა, ხომ ასეა? მაქვს იცით რა, ჩვენ ახლა უნდა გამოვყოთ რა საკვირველია, მე თანაზე არის ვარ, იმისი რასაც თქვენ ბრძანებთ, მაგრამ ჩვენ ხომ უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ჩვენს ქვეყანაში არის ძალიან ბევრი უსახლკარო
ბევრი ვისაც არ ყავს ოჯახის წევრები. კი ბატონო. ან გადახვეწილები არიან სხვა ქვეყანაში მთელი რიგი მიზეზების გამო, ან ფიზიკურად აღარ ყავს, ხო? ჩვენ მაინც მინდა რომ ასეთ ადამიანებზე მითხრათ ახლა მათ პერსპექტივებზე. აი თქვათ რა არის საჭირო იმისთვის რომ აი ამ 70 კაციან რიგში რომ თქვენ ბრძანეთ, ხო? რა კრიტერიუმებით იყო ამ პანსიონატი? იცით როგორ არის აი ნებამობთ თქვენს პირველ კითხვას სწრაფი პასუხი გავცე რა უნდა ქნას სახელმწიფოს სად უჭირს ყველაზე მეტად იმ ქვეყანაში სადაც ეკონომიკა ასეთი სუსტია და სადაც ღირებულებებიც ბევრი რამ დასალაგებელია პირველ რიგში ჩვენ უნდა მივმართოთ იაფი და ეფექტური მოდელების დანერგვას რაც არის უპირველეს ყოვლის ეს არის დღის ცენტრი და ეს არის შინმოვლა აი ეს ორი მომსახურება არის პირდაპირ მარგალიტი რომ ძალიან სწრაფად ჩვენ ამის როგორ გითხრათ ახლა 25 წელზე მეტის გამოცდილება აქვს საქართველოში ჩვენ შემოვიტანეთ ჩვენმა ორგანიზაციამ დანერგა ბევრი ინოვაციური მომსახურება ამ პრინციპში ხანდაზმულებთან დაკავშირებული ყველაფერი არის ჩვენი გაკეთებული რა მოდელს გულისხმობ ეს არის იგივე დღის ცენტრი და კლუბი ეს არის თქვათ შინმოვლა ეს არის მოვლის სახლი, განტვირთვლის მოვლა და ბევრი სხვა რამ, რაც ხანდაზმულებს ჭირდება სოციალური საწარმო და ბევრი რამ. ამის მოდელები არსებობს, საჭიროა კეთილი ნება, რომ ეს გავრცელდეს. და პირველ რიგში კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, ეს არის შინმოვლა და ეს არის დღის ცენტრი. ეს არის ძალიან იაფი და ძალიან ეფექტური მომსახურებები და ბევრ შემთხვევაში ეს იძლევა ეკონომიასაც, თქვათ, იგივე არის ჰოსპიტალიზაციების პრევენცია და ბევრი სხვა ძვირი მომსახურების პრევენცია, რომელიც ამ ადამიანმა შეიძლება გამოიყენოს და ამ იაფი მომსახურებების ჩანაცვლებით მისი ცხოვრების ხარისხი გაცილებით გაუმჯობესდება და იქ ეკონომია მოხდება. შინმოვლის არანაირ პროგრამას არ ითვალისწინებს სახელმწიფო. აი ხა გეტყვით, ამავე დროს შინმოვლის კოალიცია არსებობს. კი ბატონო. იმიტომ რომ როგორც წესი მე გამიგია ძირითადად მონასტრებთან არსებობენ ანუ ადამიანები რომლებიც კეთილნებაზეა რა ეს დამოკიდებული რომ ვთქვათ რაღაცა მეურვეობის სურვილი უჩნდებათ და შეძლების დაგვარად მრევლიდან მოცული ყავთ ვთქვათ რამდენიმე ხანდაზმული რომელსაც სახლში აკითხავენ ყოველ დღე თუ არა ყოველ მეორე დღეს დაახლოებით 1-2 საათს ატარებენ მასთან და რითიც შეუძლიათ ფიზიკურად უვლიან და ზრუნავენ ამ ადამიანებს ეს არის კეთილნებაზე დამოკიდებული ჩემი დაკვირვებით. კი ბატონო, ეს ტრადიციულად ასე იყო. მე როდესაც ათეისტური წყვეტა გქონდა, ეს ტრადიციაც მოიშალა და ეხლა პრინციპში ძალიან ფრაგმენტულია. შინმოვლა, როცა მე თქვა უცხოურ ფორუმზე მიწევს გამოსვლა და ვამბობ, რომ საქართველოს შინმოვლის სახელმწიფო პროგრამა არ არსებობს, ხა ევროპული თავშეკავებით ასეთ კომენტარს აკეთებენ, რომ რა უფლება გვაქვს არ ვენდოთ ქართველ კოლეგას, მაგრამ ძალიან ძნელი დასაჯერებელი. პრაქტიკულად მათ არ ჯერათ, რომ ასეთი რამე ქვეყანა, სადაც მით უმეტეს ეკონომიკა არ არის ძლიერი და მას შინმოვლა არ აქვს. რატომ იცით ესეთი ფრაზაა, რომ შინმოვლის არსებობა გაცილებით იაფიჟდება, ვიდრე მისი არ არსებობა. ესე იგი შინმოვლა ათავისუფლებს ძალიან ბევრ რესურსს სხვა ძვირი მომსახურებებიდან. ჩვენ გვაქვს შინმოვლის კოალიცია 90-იან წლების დასაწყისიდან საქართველოს შემოვიტანეთ ეს მომსახურება, დავნერგეთ საუკეთესო ევროპული ხარისხით და ეს დადასტურებულია ევროპული სერტიფიკატებით, ხარისხის სერტიფიკატებით. მეთოდოლოგია გამზადებულია, ყველაფერი მზად არის, ხანგრძლივ მოვლას საჭიროებს საქართველოში 75,000 ადამიანი და პროგრამა არ გვაქვს. გვაქვს რამდენიმე მუნიციპალური პროგრამა, რომელიც ვერ ვიტყვი რომ წარმატებულია, ვერ ვიტყვი. თბილისში გვაქვს პროგრამა, რომელსაც ქვია შინმოვლის თანადაფინანსების პროგრამა და ნომინალური ღირებულების 1/8-ს ან 1/10-ს აფინანსებს და ჩვენ ამაში მონაწილეობაზე უარი ვთქვით. მიუხედავად იმისა, რომ ეს პროგრამა ჩვენი ექსპერტიზით არის შექმნილი. და მაინც ანუ ეს პროგრამები, რომელსაც თქვენ ახლა საუბრობთ და მინდა რომ ჩვენმა გადაცემამ წვავედ დააყენოს ეს საკითხი, ხო? ამოქმედდება. აი 70 ადამიანი რიგში რომ უცდის თავშესაფარს, თბილ ლუკმას და რაღაც ელემენტარულ ზრუნვას პანსიონატში. კიდევ ერთხელ გეკითხებით, რა კრიტერიუმებით იღებს დღეს სახელმწიფო პანსიონატი მაგალითად ბენეფიციარებს? სოციალური დაუცველობა რა თქმა უნდა არის კრიტერიუმი, მაგრამ მაგაში არ არის. კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, თავშესაფარი არ უნდა იყოს ჩვენი მიზანი და პრიორიტეტი. თავშესაფარი უნდა იყოს მომავალში, მაგრამ ეხლაც კი ამის ფონზე. იცით რატომ გეკითხებით? დღის ცენტრი რომ არსებობდეს, იქ რიგი აღარ იქნებოდა რა. გამიგეთ? პირიქით განტვირთვა მოხდებოდა, რომ იყოს დღის ცენტრი. დღის ცენტრი რა არის? დღის ამ ადამიანს უმეტესობას აქვს თავის საცხოვრებელი.
სადაც თავს გრძნობს კომფორტულად და ნორმალურად. ახალ გარემოში გადაყვანა დემენციასაც ამძაფრებს და დეპრესიასაც იწვევს. ბევრი უარყოფითი მოვლენა ახლავს თან. ჯობია ადამიანი თუ თავის თავს უვლის, დარჩეს თავის სახლში, როგორც ჰოლანდიაზე გითხარით. თუ მას მოვლის პრობლემა არ აქვს, უნდა იცხოვროს თავის სახლში და თუ კვების პრობლემა აქვს, ურთიერთობის პრობლემა აქვს, თქვათ რაღაცა ფიზიკური აქტივობა, ასე შემდეგ, ამისთვის დღის ცენტრია, მოვიდა, წავიდა სახლში და ეხლა შევიდეთ იმ ოჯახების მდგომარეობაში, ვინც მაგალითად ფიზიკურად არ იმყოფება საქართველოში, მაგრამ ყავს ხანდაზმული ოჯახის წევრი. და ხვდება რომ მარტო ეს ხანდაზმული ვერ უმკლავდება სათანადოდ თავის საკუთარ თავზე ზრუნვასა და მოვლას, ხო? ეხლა ჩვენ სახელმწიფო ცენტრებზეც ვისაუბრებთ, მაგრამ არის კერძოც, ესეც ხო ვიცით. სადაც ჩვენმა კორესპონდენტმა დაადგინა, მე მაგალითად ჩარშანწინ მოვიკითხეს, იმიტომ რომ მასალას ვაკეთებდი და 600 ლარად შესაძლებელი იყო რომ მოხუცის მომსახურება, ამ ასეთ კერძო ცენტრებში. ეხლა უკვე 1100 ლარზეა დაახლოებით საუბარი. თქვენ ამბობთ რომ რასაკვირველია ხანდაზმულისთვის მნიშვნელოვანია დარჩეს ოჯახურ პირობებში. ანუ 1100 ლარი ეს უკვე ისეთი თანხაა ციფრებში რომ გადავიყვანოთ რომ მომვლელი სახლშიც რა უყვანოს. თქვათ შვილმა ხო რომელიც არ იმყოფება ფიზიკურად და ამიტომ რაღაცა გამართლება აქვს რომ უნდა რომ იზრუნოს თავის მშობელზე. დაახლოებით ამდენივე ჯდება დღეს გამოცდილი ექთანი. გაცილებით მეტი. რატო მე მაგალითად ვიცი რომ დაახლოებით 35, 30, 40 ლარს იღებენ დღეს. მე არ ვიცი თქვენ რა წყაროს ეხმობით ეს ის დარგია რომელიც ეს პირადი გამოცდილებიდან გეუბნებით ჩემს საახლობლად. აი გეტყვით ეხლავე რა. ეხლა ეს ის თემაა რომელიც ჩემზე უკეთესად არავინ არ იცის დამერწმუნდეთ რა. და მეც რაც გავარკვიე ნამდვილად ეხლა დაჭირდა ჩემ ახლობელს და შეიძლება თქვენ ერთი შემთხვევა იცით და მე ვიცი ასობით შემთხვევა ქალაქში და ქვეყანაში და ამიტომ დამერწმუნდეთ ჩემ მონაცემებში. არ ვიდაოთ, იმიტომ რომ მართლა რასაც ვამბობ დაზუსტებით ვამბობ, მაგრამ მე სხვა რაღაცას გეკითხებით, ბატონო, ნახეთ. აი თქვათ, სახლში მოვლა თუ კერძო ხანდაზმულთა პანსიონატში ჩაბარება ეს სიტყვა ვიხმარ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მოგხვდეს და კიდევ ერთხელ დავფიქრდეთ ამ თემაზე, ხო? ამ კერძო ცენტრებს ვინმე აკონტროლებს? აი მაგალითად გარანტია აქვს შვილს, რომ მის მშობელს მაგალითად უბრალოდ შაქრიან წყალში არ უსველებენ პულს და ძალიან კარგი შეკითხვაა, ძალიან კარგი. მე მაგალითად იგივე პარლამენტში ბევრჯერ დავაყენე ეს საკითხი, რომ მონიტორინგი განხორციელდეს ამ კერძო დაწესებულებებში. სახელმწიფო პოლიტიკა არის ასეთი. თუ ის იხდის ფულს, ის შედის და ახორციელებს მონიტორინგს, თუ ფულს არ იხდის, დაწესებულება არის თავისუფალი, როგორც უნდა ისე მოექცეს ამ ადამიანს. დავაზუსტებ მაინც ახლა ჩვენ არ ვიდაოთ იმ თემაზე, როცა მოსავლელი ადამიანი ის უნდა მოვლილი იქნეს. ეს იქნება სახლში თუ ეს იქნება თქვა თუ შინ მოვლა ამას წვდება ძალიან კარგია სახლში დარჩეს თუ არა და უნდა გადაყვანილი იქნეს შესაბამის მოსავლელ დაწესებულებაში. მაგრამ პანსიონატი არ არის მოსავლელი დაწესებულება. პანსიონატი არის საცხოვრებელი დაწესებულება. მე ამაზე ვლაპარაკობ. რაც შეეხება მოვლას, ახლა ამაზე განმარტოთ რომ მაყურებელ მაინც უკეთ იცოდეს რაზეა ლაპარაკი, არის 6 ფუნქცია ბიოლოგიური, რომელსაც ჩვენ ყოველდღურად ვასრულებთ: დაბანა, ჩაცმა, გადაადგილება, კვება, ტუალეტის წასვლა და გამონაყოფების კონტროლი. თუ აქ არის დეფიციტი, ამ ადამიანს ჭირდება მოვლა და რასაკვირველია ჭირდება მომვლელი. თქვენ რასაც ბრძანეთ, ეს არ არის განვითარებული ინსტიტუციურად, ეს არის შავი ბაზარი, სადაც კვალიფიციური ექთანი დღე-ღამის განმავლობაში ღირს 70-80 ლარი და არა 35 ნამდვილად არა. ღამის არ მიგულისხმია. მე 24 საათს გეუბნებით. შეიძლება იშოვოთ 15 ლარიანი ადამიანიც, შეიძლება იშოვოთ 25 ლარიანიც, მაგრამ კვალიფიკაციაზე არ არის ლაპარაკი. ლაპარაკი არის იმაზე, რომ როცა გადიან ოჯახის წევრები ესეთი მომლელები ბჭყალებში, მათ აბამენ, ცემენ ურჩობისთვის. იცით როგორ არის ხა დემენცია ესეთი რამ არის რომ თუ არ გესმის კარგად რა არის შეიძლება აღიქვა ეს როგორც ცუდი საქციელი და ძალიან გაბრაზდი ამას ოჯახის წევრებიც კი ბრაზდებიან და ხდება ძალადობა ხდება საძილე საშუალებების ბოროტად გამოყენება და ასე შემდეგ ბევრი უბედურება ხდება ოჯახებში მე მახსოვს ახლა ერთ შემთხვევაში ცნობილი კაცი არ დავასახელებ რომლის ოჯახის წევრს მოსიარულე დემენციით დაავადებულ ადამიანს გაუჩნდა ნაწოლი და მე კამერა დააყენა ჩუმა და აღმოაჩინა როგორც კი გადიოდნენ აბამდა და მთელი დღე იყო საწოლზე ესე და ასეთი რამ და უარესებიც ხდება საქართველოში მკვლელობის შემთხვევაც კი იყო
ერთ სიტყვით თქვენ რასაც ამბობთ, ის ამ ინსტიტუციურად განვითარდეს და ორგანიზაცია დადგეს გარანტად და თქვა ამ შემთხვევაში იყო პილოტირება და 135 ლარი ღირდა დღე. ეს არის 4000 ლარი მარტო ანაზღაურება, პლუს არის კვება, კომუნალურები, თქვათ საყოფო ცხოვრება და 5000 ლარიც არ ყოფნის ასეთ შემთხვევაში პაციენტს, რაც რამდენი ოჯახი გეგულებათ, რომ ამის გადამხდელია. ჩვენ ამიტომ გავაკეთეთ ესეთი სოციალური პროექტი, ნახევრად სოციალური, არის ფასიანი, ხა ესეთ ჩვენი გაკეთებულია პირველად მოვლის სახლი, სადაც თვითღირებულება მკაფიოდ გეტყვით. არის 60 ლარი დღეღამეში ადამიანის მოვლა. და ეს იმ შემთხვევაში, როდესაც შენობა ჩვენია და მას არ ვქირავთ. არიან ადამიანები, რომლებიც შენობას ქირავენ 50 ლარად, 45 ლარად ეწევიან ამ მომსახურებას და მოგება რჩებათ. ჩვენ წაგებაზე ვართ დაუშვათ და ამას სუბსიდირება ჭირდება, მაგრამ იმათ რჩებათ მოგება. ძალიან მარტივია. უხდიან მეოთხედ ხელფასისა, ვიდრე ჩვენ უხდით შესაბამისად მეოთხედი მოტივაციითა და კვალიფიკაციით, საჭმელის ნაცვლად, როგორც თქვენ ამბობთ, რაღაცა შაქარწყალს და პურის ნატეხებს და ნარჩენებს საჭმევენ და კიდევ წარმოიდგინეთ, ცუდი რამე მინდა ვთქვა, აი ადამიანი, რომელიც ტუალეტში ვერ გადის და წარმოიდგინეთ ერთი კვირა მას რო საბანს არ ახდი. კვირაში ერთი დღე რო არის, ვთქვათ, ნახვის დღე, ჩვენთან ყოველ დღე სულ ღია აკარები, როცა გინდა შემოდი ნახე, იმიტომ რომ დასამალი არაფერი გვაქვს. ხო და აი თქვათ ჩვენზე 5-ჯერ მეტი პაციენტი რო ყავს და პამპერსი 5-ჯერ ნაკლები რო სჭირდება, ერთ და იგივე მომწოდებელი ყავს და ვიცით, ხო? ეს არის ძალიან ძიმე შელახვა ადამიანის ღირსებისა და უფლებების და სახელმწიფომ აუცილებლად უნდა განახორციელოს მონიტორინგი ყველა და სახელმწიფოს მოქალაქე არის ყველა ის მოხუცი, რომელიც იმყოფება და სახელმწიფო ვალდებულია რომ ყველა მათგანის უფლებაზე იზრუნოს. აი, რამდენი პრობლემაზე ჩამოვყალიბდით ახლა ხო, რაც მოვასწრებით ჩვენ საერთო დროში და როგორ ფიქრობთ, აი რითი უნდა დაიწყოს? მე ისევ სვამ ამ შეკითხვას. 2017 წლის ბოლოს, 16-ში მიღებული იქნა კონცეფცია, დაბერების სახელმწიფო კონცეფცია და სამოქმედო გეგმა მიღებული იქნა 17-18 წლების მიღებული იქნა 17 წლის ნოემბერში და ეს გეგმა არ განხორციელებულა. რომ რეალურად ეს არის მრავალკომპონენტიანი ძალიან კარგი დოკუმენტი, რომელიც დარჩა დოკუმენტად სამწუხაროდ და ახალი 18 წელი დასრულდა და ახალი სამოქმედო გეგმა არ გვაქვს. ასე რომ პირველ რიგში უნდა სასწრაფოდ დავждდეთ და სამოქმედო გეგმა გავაკეთოთ და დავიწყოთ მისი რეალური განხორციელება. და კიდევ ერთხელ ვამბობ, უკვე მესამედ, საშური არის ის იაფი და ეფექტური მომსახურებები, რომელთა მეთოდოლოგია არსებობს, საჭირო არის მხოლოდ კეთილი ნება და საჭირო არის მხოლოდ თავდაპირველი რესურსის გამოყოფა. ჩვენ მზად ვართ, რომ ეტაპობრივად მთელი საქართველოს მასშტაბით დავიწყოთ თუნდაც ამ ორი მომსახურების, დღის ცენტრებისა და შინმოვლის განვითარება. საქართველოს ზრუნვის პლატფორმის ხელმძღვანელი ფონდ თაობის დირექტორი უჩა ვახანია იყო ჩვენთან სტუმრად. მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის. ხა ჩემთვის აღმოჩენა იყო, რომ თურმე კერძო ხანდაზმულ პანსიონატებში კვირაში ერთხელ დაიშვებიან მხოლოდ მნახველები. ზოგიერთში. ხო, ასეთი გამკაცრებული რაღაცა შინაგანაწესის პირობებში საერთოდ არ ღირს ალბათ მათთან ნდობა. მე ვიცი და მინდა გითხრათ ახლა ძალიან მწვავე პატარა მაგალითი. ჩემ მეგობრისგან გუშინ გახდა ჩემთვის ცნობილი, როდესაც აი ეს თემა მოვიძიე საღამოს, რომ ერთ-ერთ თბილისთან ახლოს მდებარე სააგარო კლუბანში არის ხანდაზმულთა კერძო პანსიონი, რომლის მეზობლადაც ცხოვრობს თურმე ჩემი მეგობარი და მთელი ზაფხულის განმავლობაში ისმის საოცარი ყვირილიც ძალადობა, რომელიც იგრძნობა შეძახილებში, შეურაცხმყოფელი სიტყვები და ყველაზე მეტად, რასაც გარშემო, ამ სახლის გარშემო მოაგარაკენი წუხან, რომ მომკითხველები იმ კვირაში ერთხელაც არ მოდიან. თუ საზღვარგარეთ არის ასე დროს თავარი დამფინანსებელი მეურვე, რა თქმა უნდა, ვერ მოვთხოვთ ამ კონტროლს, მაგრამ ალბათ უნდა დავფიქრდეთ ყველა ჩვენგანი, რომ მხოლოდ მისვლა ასეთ ცენტრში და დახედვა ოჯახის წევრის არ არის საკმარისი, ჯობია მეზობლებს კითხოთ, რა უცნაური ხმები, შეძახილები, შეურაცხმყოფელი სიტყვები და ყვირილი გამოდის. აი მაშინ შესაძლოა აი ამ დობის კოეფიციენტმა შეგაცვლევინოთ გადაწყვეტილება. მე მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენი საეთერო დრო ამით სრულდება და ხვალ 12-ის 15 წუთიდან პირველ საათამდე ჩვენ კიდევ არაერთ საათს რომის გვირდებით TV პირველზე, ზუსტად პირველზე მოვლენების შუაგულში დღის ამბებს გავყვეთ ერთად.